შვიდება მე თემას, ესე იგი, როდის დაიბადა თამარი სინამდვილეში, ვისაც ვინც ისტორიკოსი და აინტერესებს და ეს გამოძიებები თუ საიდან მაქვს და როგორ მაქვს და როგორ მოვიძიე, შეგიძლიათ აიღოთ პასტა და ფურცელი, კალამი და ფურცელი, ჩაიწეროთ და გადაამოწმოთ. ახლა გეტყვით ყველაფერს. ხო, წინა ვიდეოში ამ თემასთან დაკავშირებით, თუ როდის დაიბადა თამარი და ასე შემდეგ, იქ ერთ ადგილზე ლაშა გიორგის მაგალითად ვამბობ, ლაშა გიორგი რუს და ამიტომ ნუ აგერევათ. ეხა უყურეთ. ქართლის ცხოვრების მიხედვით ეს არის მეოთხე კრებული, ქართლის ცხოვრების მეოთხე ტომი, გვერდი 171. და აქ არის ინფორმაციები, ეს შემდეგი ინფორმაციები. როდის დაიბადა თამარი? ესე იგი, 1150 წელს დაიბადა თამარი და 1171 წელს ის გამეფდა პირველად. 1174 წელს თამარი გამეფეს მეორით. რატომ? იმიტომ რომ ქრონიკონის მიხედვით იქ წერია ასეთი თარიღები, ნახეთ. გვერდი 170. 1172 წელს გარდაიცვალა დედოფალი ბურდუხანი. 1174 წელს ჩ როდ გარდაიცვალა მსგებსავ ნებისასა გიორგი მესამე. 1174 წელს გარდაიცვალა, ანუ ჩ როდ ქვია 1174. ჩ ესეთი ნიშანი, არ ვიცი რა ქვია მაგნიშანს. ტირე კი არა და ტალღა. როდ, ჩ როდ არის 1174 წელი. როგორ ითვლება? აიღეთ ქართული ანბანი, აი ეს ანბანი. სად არის? აი ეს ანბანი აიღეთ მეგობრებო, ეს ხედავთ ხო? 40 სოფგერა რომელშიც არის. და ნახეთ რომელია ჩ. და ის რიგითი და რიცხვითი მნიშვნელობები მისი ნახეთ. რიგითი და რიცხვითი მნიშვნელობებში იქ წერია ჩ არის, ჩინი არის მე 1000 დათარიღებული. დათარიღებული კი არა, მისი აღმნიშვნელი რიცხვითი მნიშვნელობა არის 1000. ჩინი არის 1000. ეხლა როდ არის, ერ არის რიცხვითი მნიშვნელობით 100. ო არის რიცხვითი მნიშვნელობით 70 და ად არის რიცხვითი მნიშვნელობით 4. ესე იგი 1174 წელი გამოვიდა. ან სულაც არ არის ეს მაგია, ეს არის აბსოლუტურად მხოლოდ და მხოლოდ ცოდნა. 1174 წელს გარდაიცვალა მეფე და კდ აკურთხეს თამარ მეფედ, ანუ 24 წლის აკურთხეს თამარი მეფედ. ესე იგი 1174 წელს თამარი უკვე არის 24 წლის. ჩ როს 1167 წელს დააქორწინეს გიორგის, ანუ ჩ როს ქვია 1167 წელი. ანუ ნიშნავს იგივე, ქრონიკონის ჩ როს, ანუ შენ თუ გინდა ქრონიკონის მიხედვით თქვა 1167 წელი, უნდა დაწერო ჩ, აი ესეთი ნიშანი და როს. ეს ნიშნავს იმას, რომ იგივეა რაც 1167 წელი. მერე წავიდა 1167 წელს და აქორწინეს გიორგი რუსე, მერე გააშორეს ჩრპ, ანუ 1180 წელს გაშორდა გიორგი რუს, მერე გაწავიდა ჩრპა. თამარი დაქორწინა დავით სოსლანზე 1181 წელს. ანუ ჩრპა ნიშნავს 1181 წელს. 1181 წელს დაქორწინდა დავითზე და მერე ჩრპგ, ანუ 1183 წელს, 2 წლის შემდეგ გაუჩნდა იმას ლაშა გიორგი. ანუ ის იყო 32 წლის. ეხლა 32 წელს
ისევ და ისევ ძველი ქართული ქართლის ცხოვრების მიხედვით. აი აგერ მეოთხე თავი გვერდი 156-ში თუნდაც და ასევე გვერდი ქართლის ცხოვრება გვერდი 360. ეს პირველი ქართლის ცხოვრება პირველი ტომი გვერდი 360 და იყო სამეფო მისი დიდისა და დაწყნარებისა შინა და იყვნენ გამგეთ და განსრახად ყოველთა საქმეთა მისთა მისი სავე მშობლიობითაგან. ესე იგი აქ უკვე წერია რომ 12 წლის გამეფეს 12 წლის იყო გიორგი ლაშა გიორგი ანუ გიორგის ეძახდნენ ლაშა გიორგის რა 12 წლის იყო ლაშა გიორგი როცა გამეფეს 1213 წელს გვამცნობს ისტორია რაც ასევე რა თქმა უნდა არის არასწორი და როდესაც ლაშა გიორგი გამეფდება და 12 წლის არის თუ ლაშა გიორგი თამარმა ქართლის ცხოვრების მიხედვით მეოთხე ტომეულში გააჩინა 32 წლის ასაკში მაშინ მიუმატეთ ამას 12 წელი და გამოვა რომ 1183 წელს მიუმატოთ 12 წელი გამოდის 1995 წელი 1995 წელს თამარი გარდაიცვალა იმიტომ რომ იქ წერია ხო შეიძლება რომ გამე 23 წელი იმეფა შეიძლება თავისი მეფობა გადასცა სხვას მაგრამ არა პირდაპირ წერია ქართლის ცხოვრებაში რომ თამარი გარდაიცვალა აქ იყო გიორგი მესამე გიორგი მესამე რა შეშე გიორგი ლაშა გიორგი იყო 12 წლის ანუ გარდაიცვალა და აქ იყო მოთქმაში მთელი ქვეყანა და დალაგებაში როცა ის გარდაიცვალა და აქ იყო ლაშა გიორგი 12 წლის ესე იგი 32 წლის ამ თუ გააჩინა ლაშა გიორგი მიუმატოთ 12 წელი გამოდის 44 წლის ასაკში გარდაიცვალა თამარი 100% ქართლის ცხოვრების მიხედვით ანუ სხვა არაფერი რა ზუსტად 44 წლის ასაკის იყო თამარი. გასაგებია 44 წლის ასაკში თამარი გარდაიცვალა. 12 წლის იყო ლაშა გიორგი. აქ არის ესე იგი 1195 წელი, 1195 წელია და 1195 წელს ლაშა გიორგი გამეფდა წესით. მაგრამ აქ წერია ქართლის ცხოვრებაში რომ არ აქვს მინიშნებული თუ რამდენი რომელ წელს ანუ ჩრპ თუ ჩრ კ არ ვიცით როდის გამეფდა ქართლის ცხოვრების მიხედვით ესე იგი არ ვიცით რომელ წელს გამეფდა ზუსტად გიორგი მაგრამ ვიცით რომ იყო 12 წლის და მე წერია რომ 44 წლის ასაკში უფრო სწორედ 44 წლის ასაკში კი არა 44 რო გამოვთვალე 44 წელი უმეფია ლაშა გიორგის რა რომელიც არ ეთანხმება ისტორიულად სინამდვილეს იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ლაშა გიორგი ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა სულ რამდენიმე წელი იმეფა ანუ თუ 44 წელი იმეფა და კიდევ მაგასთან 12 წელი მიუმატოთ 52 წლის გარდაცვლილა ლაშა გიორგი და ჩვენ ვიცით რომ ლაშა გიორგი ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა და უცაბედად მოწამლეს ალბათ ისიც ხო და ამიტომ გასარკვევია რა მეგობრებო რა გასარკვევია ბევრი რამე რატომ უაკეთეს თამარს ეს 10 წელი სავარაუდოდ მე ვფიქრობდა ვთვლი რომ ეს 10 წელი ისტორიამ არ შემოგვინახა არ აღწერა იქ რა ხდებოდა იმიტომ რომ აქ იყო განუკითხაობა და განუკითხაობა რაზე იცით ეს რუსუდანი რომელიც გიორგი მესამის და იყო და ძალიან როგორ გითხრათ აი ძალიან ჟარგონულად ძალაუფლების მოყვარული იყო და მე იმასაც ვთვლი რომ გიორგი მესამე რომელიც უცნაურად გარდაიცვალა მოულოდნელად კახეთში იყო აი რუსუდანის საკითხები რა რუსუდანმა მოუგვარა
იმიტომ რომ ძალიან კარგად იცოდა რომ თამარი იყო მისი გაზრდილი და თამარი მის გარშე ვერ არაფერს არ დართავდნენ უფლებას არაფერს, ანუ თამარი ვერაფერს ვერ იზავდა, ეგ იქნებოდა წამყვანი, ანუ რუსუდან თვითონ იქნებოდა წამყვანი და აქ ჩანს რომ თამარ მეფის გარდაცვალების შემდეგ რუსუდანი კვლავ დარჩა მეფეთ მართველად და 12 წლის გიორგის ლაშა გიორგისაც მართავდა. ხო. ან მეორე თვალსაზრისით, საერთოდ ისტორია ვინც დაწერა აზრზე არ იყო, არც ქართლის ცხოვრება, არც ძველი ქართულის, არც ისტორიის, არაფრის აზრზე არ იყო, უბრალოდ დაუწერეს ქართველებს ეს ისტორია, დაუდეს წინ და უთხრეს, აი ამას ასწავლეთ ბავშვებს. და ის მასწავლებლებმაც დაიზეპირეს ეს დაწერილი და თქვეს, რომ კარგი, ამას ვასწავლეთ ბავშვებს. არც გადაამოწმეს, არც აიხედეს ისტორიაში მართალია თუ არა, არაფერი არ ქნეს. ესევე აიღეს და რაც დაუდეს ცხვირწინ ის გლიფეს. მერე აი 1160 წელს დაიბადა თამარი, იმიტომ რომ გიორგი მესამე გარდაიცვალა 1171 წელს. ხო? 1171 წელს თუ გიორგი მესამე გარდაიცვალა, მაშინ ესე იგი გამოდის რომ გიორგი მესამე სანამ ანუ რო გარდაიცვალა ماشي პირიქით გამოდის. გიორგი მესამე რო გარდაიცვალა 1171 წელს და 84 წელს აიყვანეს თამარი მეორე ტახტზე. ესე იგი 1171 წლიდან 84 წლამდე ვინი მეფე არც ეგ არ ვიცით. ხდებით? ან ერთი უნდა იყოს ან მეორე რა. ყველაფერი შეცდომა ხო არ ეწერება ამ ქართლის ცხოვრებაში. სადღაც ხო უნდა იყოს სიმართლე და რო გამოითვლი ზუსტად ემთხვევა წლები ერთმანეთს რა. და თუ წლები ერთმანეთს ემთხვევა, მაშინ ისტორია არ ემთხვევა. და თუ ისტორია არ ემთხვევა, მაშინ რა ისტორიას გვიყვებიან? და საერთოდ არსებობდა რო თამარი არსებობდნენ ეგ მეფეები და ხო არ არის გამოგონილი ეს ყველაფერი მეეჭიშებება რა. იმიტომ რომ აბა რა ეშლებათ ვერ ხვდები, ანუ დამწერლებს რა, რატო ეშლებათ ეს? რატომ წერენ თამარის მაგივრად რუსუდანს, რატომ წერენ 171 წლის მაგივრად 184 წელს, რატო, ანუ რა გამოთვლას აკეთებენ შეთ, რა გამოთვლაში აკეთებენ შეცდომას რა, მაინტერესებს ძალიან. წუხილი კაცისა მაგ ჩამფრთე მეშოურებს უამბობ. აი ახლა გდათიჟე და ჩაერთები. მოგუბრებო, არ მოგერიდოთ. ჩემი ბავშვი უნდა გამოვიყვანოს სკოლიდან და თქვენ ჩაერთეთ. კინგ. ჩაერთე. აა, კინგ, რატო მითხარი უარი ჩართვაზე? კინგ ელისეი. ჯერ მეუბნები რომ ჩამრთეო და მერე უარს მეუბნები. აბა კიდე დაგპატიჟებ, თუ შეცდომა იყო. შეცდომა იყო. ება უბარს მადლობა დაო, მადლობა, არ მისქვია უარმო. კინგ, აა, ისე გაითიშე სავარაუდოდ, ხო? ება უბარს დაო, ერთი სუთი შემოდავა აგერ მუხლებზე, დავდგები და პატარ ამბავს მოუყვები. დიახ, დიახ. ნიკოლას გეფარდი, დიახ. ველოდები კი აქ არის. უკაცრავად ეს სხვას ვსაუბრები ასევე. ო, არაუშე, შენ კარგი გოგო ხარ. მადლობა რომ გამოგდის რაღაცეები. დიდება უკვე. ნებოდადებო. ნებოდადებო. შეგვეციოს мама ზედა სული წმინდა და უფლის გზებზე გული. მარად. გაიხარეთ, ამინ. გამარჯობა. ეხლა დაუგებრო მამაგ ლაივში ვარ და გავარკვე ერთ წუთს რაღაცას და მიდი. ბატონო, ერთ წუთი დავამატე. კარგი, აი აქ დავდებ ცოტა ხანი ამას და დიდება უფარს, მებოდადებო, დაველოდოთ ჩვენ დას და ერთ ამბავს მოუყვები.
ქუთაისიდან მოვესალმები მთელ საქართველოს. მოთმინება ვიქონიოთ, დაველოდოთ. მოთმინებაზე დიდი არაფერი არ არის. მეც სწავლობ ამას ყველაფერს. ღმერთმა გაგვაძლიეროს. მე აქ ამ სივრცეში ჩაკეტილობაში ვარ, ვცხოვრობ, მესამე წელია უკვე შემოძმებოდა დებოდა. მადლობა, უფალს ყოფილი ყაჩაღი ვარ, ღმერთმა მომიბრუნა, ღმერთმა მანახა თავისი დიდება და ლოცვებთან მიმიყვანა. ადრე ყაჩაღი ვიყავი, მაპატიოს უფალმა. საბჭოთა კავშირი მაქვს შემოვლილი. პატიმრობაში დასა ისედაც ინსტიტუტებში დასწავლობდი და ყველგან. დღეს ასე მორჩილებაში ვარ, ლოცვებს ვგალობ და დიდება უფალს. შემოგიერთდით ისევ, გარკვევა დამჭირდა რაღაცას და აი ახლა უკვე თქვენთან ვარ, მესმის. მადლობა. აი თქვენ არა, მადლობა უფალს. მადლობა უფალს ყველაფერს. დაო, რის მომიდა, იცით? ეს ქცალიათ უკვე თქვენ განთავისუფლდით? კი, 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 მე გისმენთ. თქვენ უბრალოდ ესა ვიბრით, სანამ მივალთ ბანკანა. კარგი, კარგი, კარგი. მიახლოებით მე მგონი 3 წელია თუ 4 წელია გასული ნამოხვანის თაობაზე ბრძოლა რომ იყო აქ, რომ უნდოდა ნამოხვან გესის აშენებას და ვარლამი და ქუთაისიდან ჩვენ დავდიოდი ნამოხვანის გესის დასაცავად და მაგ პერიოდში მე რომ დავდიოდი ამ მიტინგებზე, ისე მოხდა რომ დამიჭირეს და აღარ მაცალეს ამ საქმეში ქართული რო ყოფილიყავი. დიდი წილი შევიტანეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე მოხდა რომ დამიჭირეს და მომაცილეს ამ საქმესა. როგორც დამიჭირეს და პირველ ღამეს რო შემიყვანეს იზოლიატორში, პატიმრობაში, ხომ მომაწვა ბოღვა, მე ვთქვი ღმერთო, რატომ იკეთებ ასე და რაღაცა ხილვა მქონდა და დავწერეთ უხილი კაცის და ტანჯვისა. გამიგეთ, ეს მომსა უფალმა და თხოვე ბადრახს მომეცით ფანქარი თქვა, ხო და ფანქარი მომიტანა მადლობა უფალს ფურსელიც და ჩამოუწერე ის. ეს მე გადაწერილია პატიმრობაში, რო გადამიყვანენ წითელი კალმით. ეს არის წუთილი კაცისა, რომელი ბოღმას მე მაშინ მომაწვა და ღმერთმა ეს ყველაფერი კალმით აღმა დამაწერე და ვიტყვით, ძმებოდა დებოდა. ეს მხილება არის ყველა უღმერთობის, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ხდება დღეს. ღმერთო მიიღე ჩვენგან როცხვევედრება და მადლით მიიღე. ეს დატეხილი სანთელი კი ძმებოდა დებოდა. გელაჩი ვნახე ძირძაგდებული და დაჯგვარკული და ასე მიგვარდეს ჩვენ ტრებს ყველაფერი ჩვენი კეთილი რაცაც ბოროტად ატრიალებენ, ასე იყო დაჯვარკული მათი მოტყვა. ეხლა ვიტყვი ამ წუხილს, წუხილი კაცისა ტანჯვისა, უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავარს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აგვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა და იგზნონ ტანჯვა ყოველისა და იგზნონ ღმერთო და იგზნონ ტანჯვა ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა, მაცა ღმერთს განდგომილსა. ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო
ღმერთო ნუ ქტანჯავ ამ უბჟულოთა ქართველთა, სული შენი, ძალი შენი მოგვერც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლესა განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლი, ჭირი, კუპრი დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა, პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა, მინისტრებისა, მოდგმა მოუნანიებლისა, დეპუტატებისა, მოდგმა მოუნანიებლისა, მოსამართლისა, ტყვილიწონისა, მოდგმა მოუნანიებლისა, ექიმისა, ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა, გამყიდველისა, სანთლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა. ვინაიდან მოვლენილი არიან უფლად ცხემსა ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ხედავენ და ჩადიან ბოროს. ამინ უფალო. დავაი ეს ასეთი მადლობა, რომ ამის უფლება მომეცი და დიდება უფალს. ეს უხილი გამებადა, კი გითხარით, კიდე პატიმრობაში პირველ ღამეს და ხილვათ ასე დამაწერინა უფალმა. ღმერთმა გაგვაძლიეროსა ერისკენ მოგაბრუნებიოს ყველა ჩვენი მართლმადიდებელი კაცებიც და ქალებიც. აი ეხლა თქვენ უნდა გკითხოთ ერთი რამ. თქვენ როგორ მოგმართოთ სახელით? ირაკლი და ირაკლი. ირაკლი, მე მაქვს ერთი კითხვა. აი ეს თითქოს თქვენი წუხილი იყო როგორც წყევლასავით, ხო? გამომიყენა. ირაკლი, აბა, წარმოგიდგენია, ხო, დავო, ხო. და უბრალოდ მაგასთან კითხვა, რომ კითხვა მაქვს მაგაზე, წყევლა რამდენად ნეგატიური ადამიანისთვის, იმიტომ რომ აი შემთხვევები იყო, მეც დამიწევლია და მეფიქრება ხოლმე მაგაზე, რომ არის ეს ცოდვა, არ არის ეს ცოდვა, ანუ ათმცნებაში კი არ წერია, მაგრამ თქვენ რა სიტყვით ამაზე? დაო, ფსალმუნებს თუ გადავხედავთ, მეფე დავითი თვითონ წყევლის 108 ფსალმუნში, 107-ში, 106-ში, თვითონ ფსალმუნებშიც არის ეს მოხსენებული. რა თქმა უნდა, დიდება უფალს. დღეს ჩვენი ღვთლები ამბობენ, რომ არ შეიძლებაო, მაგრამ როცა რაღაცა ხდება, ეს ახლა ჩემით არ მომხდარა. მე პატიმრობაში უსამართლოდ წამიყვანეს. გამიგედა, ეს ასე მოხდა, ასე უნებრივად რაღაცა შთაგონება მომივიდა ჩემში და მადლობა უფალს, რომ ფანქარი მომიტანეს და ეს ყველაფერი აგერ მათქმევინეთ და ნუ შევინახე ეს ყველაფერი, გამიგეთ. მაგრამ თვითონ მეფე დავითი ფსალმუნში შეგვიძლია ბევრი ფსალმუნი ნახოთ, თუ გინდა 108 ფსალმუნი და იქ თვითონ მეფე დავითი წყევლის წერსა. რავი, აბა, მე მგონი ჩვენი მტრები დღეს თავრობაში ზიან და ღმერთს კი არ ემსახურებიან, ეშმაკს ემსახურებიან სამწუხაროდ და ეს ჩვილებს, ჩვილები 2000-ზე მეტი ჩვილი გაწყვიტა მეფემ, ქრისტე რო დაიბადა და ჩვენ მაგი შვილებს აგერ ადამიანმა დაწერა თია შეყრილაზე, ჩვილებს რას ერჩის, თუნდაც ტრისასო. ვის ვერჩით? ჩვენ არავის არ ვერჩით, ჩვენ უფლის მტრებს ვერჩით. ხო და ჩვენც აგვაქვს ჩვენი მახვილი და ჩვენი მახვილი დღეს ჩვენი სიტყვაც არის, ხო და რავი, დავო, აბა, დანარჩენი ღმერთმა გაგვსაჯოს, რა თქვა, არ ვიცი მეტი. მე რასაც ჩემ თავზე გადამხდა, ის უბრალოდ მინდოდა, რომ ასე მეთქვა და მადლობა, რომ მომეცი ამის უფლება და დანარჩენი კიდე დიდება უფალს. არის ის თქვენი ხმა? თქვენ ალბათ გაიგებდით უკვე, რომ მე ვთარგმნე ენოქის წიგნი და აი წყევლასთან დაკავშირებით აქაც მინდა ერთი ნიუანსი შევიტანო. თქვენ თუ გეცლებათ, რომ ვისაუბროთ თქვენთან ამაზე. დაო, მადლობა, უფა, შემოგისმე, დაო. ესე იგი, წყევლა არის ესეთი, როდესაც გაიგებს უფალთა უფალი რომ და ანგელოზებმა, რომლებიც დედამიწაზე იყვნენ აქ ადამიანების მეთვალყურედ დანიშნული, გაიგებს უფალი რომ ესე იგი შეიტანეს შეცდომა, დაუშვეს ის რაც არ უნდა დაეშვათ წესით და შეაცდინეს ადამიანები წესით. ან დაცებულმა ანგელოზებმა ადამიანები შეაცდინეს და როდესაც უკვე ადამიანთა მოთქმას გაიგებს ღმერთი უფალთა უფალი, აქ უკვე იწყევლება თვითონ ღმერთიც და ჩვილები ახსენეთ თქვენ, ხო? აი ესე ხო არის ის, რომ თქვა შვილი რა შუაშია, მაგრამ დედა ბუდიანა დაწყევლის იმ კაცობრიობას, რომელიც შეიქმნა, ანუ ამათ შთამომავლებს, ანგელოზებისა და ადამიანების შთამომავლებს რა, ანუ ნაჯვარს. ხო და ეს იმიტომ მოხდა, რომ განარა, ხო შეიძლება რომ კარგები ყოფილიყვნენ ეს ანგელოზსა და ადამიანთა ნაჯვარი
შობილები, მაგრამ ესენი იყვნენ გიგანტები, ანუ დევებს, რასაც ეძახით, ნეფილიტები და ყველაფერს ჭამდნენ, ანუ არა ადამიანური თვისებები ჰქონდათ, ყველაფერი რო აღარ ყოფნიდათ უკვე საკვები, ადამიანებსაც კი ჭამდნენ და ამიტომ დაწყევლის მერე მე უფალთა უფალი აი ამ მოდგმას. ხო და დატოვებს ერთ ადამიანს, რომელსაც ქვია ნოე, თავისი სამი ვაჟით და თავისი ცოლებით. ხო და მერე ამასაც დასცენს, რომ ნუ მოკლედ ეს ნოე კი გადარჩება იმის თხოვნით, თვითონ ენოქის ლოცვით და თხოვნით გადარჩება ეს ენოქი, ესა ნოე, ნოე იყო ენოქის შვილიშვილი. და სწორედ აი ამ ნოეს მოდგმა შემდეგ გაგრძელდება და მერე კიდევ ენოქი წინასწარმეტყველებს, რომ უფრო უარესებს იზავდნენ ადამიანები აი ამის შთამომავლობა ნოეს წარმომადგენლები და მერე კიდევ დაისჯებიან, ანუ ხო წარღვნით ხო დაისაჯენ ის ანგელოსა და ადამიანთა შვილები ამისათვის მოხდა წარღვნა და შემდეგ უკვე ენოქის შთამომავლობა რომ გაბეორდება და შეერევა სხვა ნაყოფს, ისინიც დაისჯებიან, ოღონდ ღმერთი კი აღარ დასჯის მათ, თვითონ დაისჯიან თავის თავს. ანუ პრინციპში წმინდა წერილებიდან წერილებთან ერთ-ერთში ჯდება, რასაც ენოქი წერს, გარდა იმისა, რომ აი ეს ნეფილიტები არ არის ნახსენები არც ერთ წმინდა წერილში. ხო და ში ხო არის ნახსენები მაგი პატარა მონაკვეთი რო შესოდენ და ბიბლიაში მაინც არის მოხსენებული რო ასე მერე ანგელოზები ქალებთან რო ჩავლენ და ბიბლიაში პატარა მონაკვეთი არის თორე ენოქი მთლიანად გადასარგმნელი არის ქართულად მე რუსულად მაქვს საკითხული რომ ბიბლიაში არის ახალახტმაში არ არის თორე ბიბლიაში არის მაინც პატარა მონაკვეთი არის პატარა მონაკვეთი ესე იგი მე არ შემხოდრია მაგრამ აი ეტყობა არ დავკურებულვარ კი ბიბლიაში არის და როგორ არის რო ჩამოვიდნენ ციდან ანგელოზები და ქალებთან რო დაიწყეს მრუშობა და ასავლეს კუდიანობა და ყველაფერი ბიბლიაში არის უბრალოდ ენოქი არ არის ძალიან ამას ერქვა ესე იგი ასტროლოგია დამწერლობა ფარმაცია და ლითონის გამოდნობა აი ეს ოთხი რამ ასწავლეს ადამიანებს კაცობრიობას და მაგრამ ესე აფრთხილებს უფალი რომ ეს არ იყო ჯერ დასრულებული ინფორმაციაო ანუ ამ ეს ინფორმაცია რაც ადამიანებს გაანდეთო ჯერ თავად თავის თავში დასრულებული არ იყო და არ ვიციო რას გამოიღებდაო რა ნაყოფს გამოიღებდაო და ამიტომ კაცობრიობაც არ იყო ამისთვის მზად რომ მიიღო ექცოდნაო და თქვენ მაინც გააკეთეთო ანუ მოუმწიფებელ ადამიანებს გაანდეს ის ცოდნა რაც არ უნდა ქონოდათ წესით რა და მართალია ეხლა რომ გაანდეს და ყველაფერი ნუ ყოველ შემთხვევაში ენოქი თვითონ ენოქის წიგნი უნდა ითარგმნოს და ეხლა გამოეცემა ვთარგმნე უკვე ეს წიგნი და ლევან პეტრიაშვილი არის რომელმაც ინტერესი გამოთქვა და თვითონ თავის წიგში შეიტანა ზირაქთან ერთად და გამოიცემა ეხლა ამ დღეებში და საერთოდ ეს ენოქის წერილი ამოიღეს 1119 წელს გაურკვევლად. ანუ არ იცი არ წერი არაფერი რატო ამოიღეს და რისთვის. და საქართველოში წესით უნდა იყოს დახურე კარდიკო. საქართველოში წესით უნდა იყოს ძველი ქართული დაწერილი ენოქის წერილი. თუმცა ეს იციან რამდენიმე წარმომადგენელმა საპატრიარქოდან, მაგრამ არ ამჟღავნებენ ამას, მე ეს ვიცი. ხო და შიდა წრეებიდან და მართალია ისინი არ ამჟღავნებენ ამას, მაგრამ აი ეხლა კიდევ გამოიწა ეს ენოქის წიგნი და ძალიან საინტერესო ინფორმაციებს გვაწვდის ეს ენოქის წიგნი და აი თუნდაც ამ წყევლასთან დაკავშირებით, თუნდაც იმ მეორე თმოსასთან დაკავშირებით, თუნდაც კაცის ძეზე რასაუბრობს. აი ყველაფერს ბოლო ჟამთან დაკავშირებით, ყველაფერს დეტალურად აღწერს ენოქი რა და ძალიან მაინტერესებდა თქვენი აზრი ამას. ანუ თქვენს როგორც ესე წმინდა წერილს ესე აღიქვათ ენოქის წერილებს თუ უფრო არაკანონიურად? მადლობა. მე როგორც ვიცი, დაო, ეს ყველაფერი მე როგორც ვიცი, პირველ გამოცემებში სულთავიდან და დასაბამიდან რო წვრიმანები დამავიწყდა, თორე ეს იყო ერთი გაერთიანებული იყო ბიბლიაში, მაგრამ ყველაფერი იყო როგორც ვიცი. აი 1119 წლამდე იყო წმინდა წერილებში შესული, მე ამოიღეს. მე ანუ 1119 წელს კრება არ ჩატარებულა, როგორც მე ვიცი, არანაირი კრება არ ჩატარებულა, უბრალოდ გააქრეს. თუ
გააკეთეს ეს წერილი. შესაძლებელია, შესაძლებელია, ში, იმიტომ რომ მან ისეთი რაღაცა მე მაქვს საკითხული, ბოლომდე არა რუსულ ენაზე და ძალიან ძალიან გამოსაფხიზლებელი სიტყვები წერია იქ, როგორ ხდებოდა ცოდვა, როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი და ძალიან გამოსაფხიზლებელი არის და შეიძლება დაუმალეს ეს ყველაფერი ხალხს. დიდება უფალ, ჩვენ იქნება ღმერთმა ღმერთისგან მიგვიყვანოს ჩვენი შვილები სადარდებელი გამიხდა მეპირადად, იმხელა უღმერთობა ჩამოაწვა ჩვენ საქართველოს, ჩვენ ხვამს, ჩვენ ფუძეს, დედამიწას და მინდა ყველა ადამიანი ღმერთისკენ რომ იბრუნდეთ და მარხვის რო გვაქვს ჩვენ კაცებს და ყველა კაცებს მოუწოდეთ მეპირადად ვიმარხულოთ, იმიტომ რომ ჩვენი შვილები ჭიბგად მოკვლილები დადიან ბოდიში დაუ, მაგრამ ასე არის და ნაკოლკებს იკეთებენ და ღმერთი ამას ყველაფერს გმობს. ეს ყველაზე ნაკლები ცოდვა არის, რასაც მე ვამბობ, მაგრამ ეს ხატება ვარ ჩვენ უფლისა და ჩვენ არანაირი უფლება არ გვაქვს ჩვენ სხეულს რამე ზიანი მივაყენოთ, მაგრამ შევსოდეთ ჩვენ თვითონ კაცებმა, ჩვენ დაუშვით ეს ცოდვა, ქალებზედაც ეს ცოდვა ჩვენ დაუშვით და მამაკაცები ხოვართ და ხოვართ ცოდვაში და მადლობა უფალს თუ მიიღო უფალმა ჩვენგან ეს პატიება და მოგხედა თავისი კალთა გადმოგვაფარა და როგორმე იქნება შეიცვალოს ყველაფერი ჩვენ ქვეყანაში და ძალიან დიდი უღმერთობა არის, ძალიან დიდი უღმერთობა ჩვენი მთავრობა პირდაპირ ეშმაკს ემსახურება, მილიონრობა ეს დიდი ცოდვა არის, ერთი იყოს მდიდარი და დანარჩენი მათხოვრები არიან ქუჩაში, ქართველები სანაგოებში საჭმელს დაეძებენ, ეს ძალიან დიდი ცოდვა არის და აი ახალ ახსნაში არის ეს მოთხოვნა. ეხლა მე სხვა რაკურსიდან მინდა რომ დავინახოთ და დაგანახოთ ჩემი რაკურსი. გასაგებია რომ აი თქვათ პარლამენტში თვითონ სახელმწიფოში თქვათ არა ქრისტიანები არიან შესული და ისინი მართავენ ამ ქვეყანას არასწორად, მაგრამ მეორე საკითხი ის არის რომ სამხედრო პირებიც ასევე ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ თვითონ საპატრიარქოს ხალხს. რა არა ქრისტიანულად იქცევა. დაო პროცენტულად ვერ მიტყვი, მაგრამ ყველა ღვდელი ვინც ვერ სიპარცავს მწვალებელია, დაო. ყველა ღვდელი მწვალებელია ვინც ვერ სიპარცავს, დაო და წვერს კი არ იპარცავენ საპარკმახერუებშიდაც დადიან. იმიტომ ვარ აქ საიდან მოდის სოდვა, მწყემსები მაგენი არიან ერის. თავრობის მსყემსიც ეკლესია არის და ეკლესია უნდა ყოფილიყო ბურჯი საქართველოსი და სულ მასე იყო და დღეს აღარ სეკულარული სახელმწიფო მიიღენ და ეკლესია ხმას არიღებს. აო დაფიქრდი შენგე ხუტუნე, პრეზერვატივები დაუშვენ ჩვენმა ღვთლებმა, გაიგედა მერე ხო დედოფლები რომ გამოუსახენ პრეზერვატივებზე ამაზე აყვირდნენ და რომელ მართლმადიდებელ სახელმწიფოში შეიძლება პრეზერვატივის დაშვება ბოდიში დაო, მაგრამ ასე არ არის. რა დროის ეხლა აყვირდნენ დედოფლები რომ გამოუსახენ პრეზერვატივებზე და ეს შეიძლება ასე, ეს დასაშვები იყო, მაგრამ ჩვენი ცოდვების გამო ალბათ მეტის ღირსები ვართ, კიდე მეტის ღირსები ვართ და აი ეგენი ახლა თქვენ რაც ჩამოთვალეთ, ეგენი იმდენად დიდი ცოდვების ქვეშ არ არის, რაც მაგალითად აი ის რომ თანხებს რომელიც მან შესდით იყენებენ იმისათვის რომ იყიდონ ძვირფასი მანქანები, მობილურები ჩვენს ქვეყანაში ბავშვები შიმშილობენ, ამას ყურადღება არ მიაქციონ ეკლესიას. მაგალითად ჩემი ძმა არის ბერი ჯოჯუას ეპარქიის ქვეშ და ესე იგი სერაფიმე ჯოჯუა როდესაც აშენებდა ახალ ეკლესიას მუხათგვერდში, მხოლოდ ანუ ეკლესიის აშენებისთვის თანხები მხოლოდ შეწირულობიდან მიდიოდა და რომ კითხე ჩემძვას რომ ესთვის საპატრიარქო რატო არ გამოყოფს ამ ეკლესიისთვის რამე თანხას, მათ ხომ აქვს დიდი თანხები, ასეთი პასუხი მივიგე რომ არ არის საპატრიარქო იმისათვის დაწესებული რომ ჩვენ გამოგვიყოს თანხები და როდესაც მართლა აი ისეთი ქრივი ქალები წირავდნენ გაჭირებული ადამიანები ამ ეკლესიის ასაშენებლად ხომ თანხებს მიკვირდა ძალიან რა, ძალიან მიკვირდა რომ ეს საპატრიარქო აბარი ისთვის არის ასეთ რაღაცებზე თუ არის ზრუნა, სულიერებაზე თუ არის ზრუნა, თუ ეკლესიის მშენებლობებზე არის ზრუნა, თუ უმშიერი ბავშვების ყოფა ცხოვრების მდგომარეობაზე არის ზრუნა საქართველოში, აბა რა არის მაშინ, ანუ ცოდვაში არ არის და გარდა ამისა მე ვიდეოს დავფოსტე, ესე იგი მეუფეები განვიკითხავ, უბრალოდ განვიხილავ სიტუაციას. მეუფეები რო დადიან, ესე იგი რამდენი ათასიანი
მანქანით, ხო? როგორც 100.000 დოლარიანი მანქანით და მე კითხვა მიჩნდება რა, რომ განა ეს არ არის შეცდომა? დაო, ჩემთვის მე როგორც უყურებ, დიახ შეცდომა არის და დიახ არა აქვს მაგის უფლება. მე როგორც უყურებ, და კიდე რა არის, დაო, ისი ალბათ ყველაფერი ღმერთმა ხო დაუშვა ეს ყველაფერი. ყველაფერი ღმერთის ნებითას არხდება, დაო. ალბათ ღირსები ვართ ამ განსაცდელების, თორე ღდერს რა თქმა 100.000 დოლარიანი მანქანა, დაო, როცა გვერდით სანაგვეში მათხოვარი პულს დაეძებს. შენ მე მითხარი, როგორ შეიძლება ეს? ეს მე არა ვერანაირად ვერ შეება ჩემ შეგნებაში და ჩემ კაცობაში. მე წესიერ კაცათა ვარ, გაზრდილი, ყოფილი ყაჩაღი ვარ და მეობის ფასი ვიცი, დაო, და არაფრით არ ჟდება ეს ჩემ გაგებაში, გაიგე? მე პირიქით მდიდარს ვართმევდი და ღარიბებს ვაძლევდი და მე სიამოვნებით მასეთ გუდერს გავტყავებდი, გაიგე? ხო, და ისე როგორც სულ ვაკეთებდი, ისე ღარიბებს მივცემდი და სულ მასე ვაკეთებ. მე მადლობა უფარ. ეს უღმერთობაა დიდი, მაგრამ ალბათ ჩვენი ცოდვების გამო მაგის ღმერთმა დაუშვა და გაგვაძლიეროს უფალმა, და ვილოცოთ, შენ გეხუდუნე. ხო, აი ამას ვამბობ, რომ ჩვენი ცოდვების გამო თუ რა ცოდვების გამო, ხო, ეს რაც დაუშვა უფალმა, ესე დაუშვა და ეს არის საკითხავი, რომ საიდან დაიწყოთ გაწმენდა, ანუ საიდან დაიწყოთ გამოსწორება. იქნებ ჩვენი თავიდან, რა თქმა უნდა, ჩვენი თავი, ყველამ თავი. ხო, და მე ნაკლებად მომკითხავ ხოლმე იმ სახელო მოღვაწეებს, სახელმწიფო მოხელეებს, იმიტომ რომ იმათ მათთან საუბარიც კი არ შეიძლება, ისეთ დონეზე არიან და როდესაც მე მათ ისინი დასაგმობები არიან და ეშმაკს ემსახურებიან, მწყემსები არიან ჩვენი ქვეყნის და ქვეყანას გვიღუპავენ, ერს ბერს გვიღუპავენ. თევზი თავიდან ფუჭდება და მაგაფუჭებული თევზი, დაო, რაც შევარდაზეს თავრობა მოვიდა და ეროვნული ხელისუფლება, ასე თუ ისე ეროვნული ხალხის არჩეული პრეზიდენტი დავამხვეთ, მის მერე ვართ ამ უბედურებაში. მე ასე უყურებ, დაო, მის მერე ვართ ჩვენ ამ უბედურებაში. სამწუხაროდ რომ ეგ ხელისუფლებაც ისევ და ისევ იმან მოიყვანა, ვინც ერის მამაც წოდებულია დღეს. იმან კერ მოიყვანა, ერთად მოვიდნენ თუ პირიქით თუ რა მოხდა ეს ღმერთმა იცის, მაგრამ აი მე პირველ რიგში ვისაც ვაკითხავ ხოლმე ჩემს გონებაში, ეს არის ერის მამაც წოდებული, ვინც არის დღეს. და როდესაც ის იგნორს გიკეთებს და პირიქით აქეთ შეურაცხადად გამოგაცხადებს, აქ უკვე მართლა წარღვნა კი არა, მშიერ ადამიანს რომ გამოუშ, ანუ მშიერ სულიერად მშიერს, ესე იგი, ნუ როდესაც ადამიანი შენ კარზე მოდის, რომ გამარჯობა გითხრას და კითხვა დაგისვას, შენ მას რო არიღებ, ხო? აი აქ უკვე ჩემთვის მართლმადიდებლობა დამთავრებულია საქართველოში. იმიტომ რომ განა იმიტომ რომ არ არსებობენ მართლმადიდებელი ხალხი, იმიტომ რომ ერის მამაც წოდებული ყავს არა მართლმადიდებელი. მართლმადიდებელი სწორედ ის არის, ვინც სტუმარ მასპინძლობას აფასებს, ადამიანს აფასებს, ადამიანის შეხედულებებს გააზიარებს, გაიზიარებს, გაუზიარებს მის შეხედულებს და როცა ის კარში არ შეგიშვებს, მით უმეტეს რომ ნათრულია, ხო? შენი მისი შვილი, ან რა ვიცი, ჯერ ეგეთიც ეს პედოფილია რომ დაკანონდა როგორც ჩვეულებრივი წესდებულება, აი ეს 40.000 ნათრულის ერთად ყოფნა. აი ამაზეც მინდოდა მეკითხა თქვენ თქო რას ფიქრობთ. არის ეს დაშვებული? დოგმატურად ვიცი რომ არ არის დაშვებული, წავიკითხე და გავერკვიე, მაგრამ აქვს თუ არა ერთ ადამიანს ამის შეცვლის უფლება? არც ეს არ აქვს. თქვენ რას ითქვით? დაო, მე პირადად როგორც ფიქრობ, ნათლობა ისეთი სისმინდი არის, ერთ ნათლიაზე მეტი ადამიანს არ უნდა ყავდეს, როგორც მე ვიცი ეს და როგორც ჩემ მამაოდან ვიცოდი, ეს ვიცი მე. ერთ ნათლიაზე მეტი არ უნდა ყავდეს ერთ ადამიანს, მაგრამ დაუშვა ყველაფერი, ისევ ღმერთმა დაუშვა, რა გითხრა, დაო, მე თვითონ უვიცი ვარ, მადლობა უფასო ღმერთს პატიებას, ხო, ბევრი რამე რა უნდა ვთქვა მე, მაგრამ მე არ მომწონს ბევრი ნათლიობა, მე პირადად ძალიან არ მომწონს და რატომ მოხდა ეს პატრიარქმა, რატო ეს გააკეთა? დიდება უფარს, რა ვთქვა მე, არ ვიცი, დიდება უფარს. მე აი პატრიარქის გადაწყვეტილება არის და მე მგონი არა, დაქორწილებას ხო შეიძლება მოხდეს მაგენისი, მაგრამ ალბათ ესეც დასაშვებია მე მგონი, რადგანაც ასე გამრავდება მონანათრული. არ ვიცი, დაო, რა გითხრა, არ ვიცი. იცით როგორი რამეა, რომ პატრიარქმა განაცხადა, რომ ესე იგი ყველა მისი ნათრული გამოდის და ძმა, მაგრამ
პატრიარქმა განაცხადა, რომ ყველა მის ნათლულს აქვს უფლება დაქორწინდეს ერთმანეთში, რაც ნიშნავს იმას, რომ არის ინცესტი დაკანონებული. ერთი კაცის მიერ, ეს არის პატრიარქი ილია მეორე. აი სწორედ პატრიარქი ილია მეორეს მიერ დაკანონდა არანაირი კრება არ შემდგარა, რომელიც წესი დოგმატების შეცვლის დროს უნდა შედგეს, მაგრამ რადგან ილია მეორე ილია მეორეა, ასე გადაწყვიტა მთელმა ერმა და მთელმა საპატრიარქომ, რომ ესე იგი ინცესტი ძალიან ადვილად შეგვიძლია დავაკანონოთ ჩვენს ქვეყანაში, რასაც მე არ ვეთანხმები. იმიტომ რომ დოგმების შეცვლა შეუძლია მხოლოდ სრულიად საქართველოს საეკლესიო კრების ანუ ჩატარების შემდეგ, რამდენიმე კი არა და ყველა ადამიანის მიერ დამოწმებულ ამა თუ იმ შეცვლილ ფაქტს შეუძლია შეცვალოს დოგმატი, მაგრამ ერთ ადამიანს ეს ქართლის ცხოვრებაში წერია და ქართლის ცხოვრებაში კი არა და საღვთო ჯულში წერია, რომ ერთ ადამიანს არანაირი უფლება არ აქვს შეცვალოს დოგმატი, რაც პრინციპში მოხდა და გააკეთა ილია მეორე. და ამაზე ხმას რო არავინ არიღებს, ეგ მიკვირს ძალიან გამკვირვებია და რა თქმა უნდა დაუშვებს განსაცდელებს უფალი ჩვენზე, იმიტომ რომ ძალიან ღრმა ძილში ვართ და არანაირ კითხვას პასუხს არ ვთხოვთ იმ ადამიანს, ვინც შეცდომაში შეგვიყვანა ყველა თელიერი, ვისაც დღემდე შეცდომაში შეყავს თელიერი და არც ერთი საპატრიარქოს წარმომადგენელი ამაზე ხმას არ იღებს. თუ იღებს, მას განკვეთენ როგორც მწვალებელს ისე. აი ეგ მაინტერესებს, რატო ხდება. თუმცა დღეს არაფერი არ მიკვირს, იმიტომ რომ თუ არ გაიხწნა ბოლომდე კაცობრიობა, მანამდე მეორე წოსნა ვერ იქნება. ასე რომ სავარაუდოდ გახწნამდე მივდივართ, რომ მოხდეს საბოლოოდ მეორე წოსნა. დაო, ყოველ საუკუნეში ხდებოდა ეს უბედურება და პირველ საუკუნედან ელოდებოდნენ ადამიანები მეორე ეთმოსვლას და ბევრო თითქმის ყოველ საუკუნეში ეგონათ მეორე ეთმოსვლა, მაგრამ დიდება უფალს ლოცვებით უფალს გადააქვს ეს, რომ მე ასე მგონია ჩვენ ყოველი დღით ვისხოვროთ სიყვარულით ვისხოვროთ, როდის იქნება ეს თვითონ უფალი უწყის მაგას? დიდება უფალს ჩვენ ღმერთთან ვიყვეთ და ვილოცოთ და პატიება და ბოდიში ვთხოვოთ. მოახლოვებული არის ყოველნაირად, მაგრამ ხო იცი ღმერთს ყველაფრის შესვლა შეუძლია ერთ წამში და რავი, როდის იქნება? აბა, მე პირადად მე მაყოფილი ვარ ჩემი ხვედრით, ჩემი ცხოვრებით და როდის იქნება ეს? მარტო უფალმა იცის, მითუმეტეს ქრისტემას ასე თქვა, არავინ არ იცის ესო, მარტო მამამისის შემაო და რატო ვავიწიო თავი? მე მაგი არ მადარდებს სიმართლე როგისმა. კი, ჯოჯოხეთი მატულობს, მაგრამ როდის რა იქნება ღმერთს ყველაფრის შესვლა შეუძლია ერთ წამში? ეგ რა თქმა უნდა ეს არ მადარდებს მე როდის მოხდება მეორე წმოსვლა, მაგრამ მე მადარდებს ის, რომ როდესაც საღვთო ჯულში წერია, ასევე წინა წერილებში წერია, როდესაც ნახავ უსამართლობას უნდა ამხილო, თუ არ ამხელ შენ მოგეკითხება ის წოდები. ხო, უნდა ამხილოთ, დაო. ვინ მაგას ამხილოთ? სწორედაც ამაშიც უნდა ამხილოთ ჩვენ ის დამნაშავე პირი, თუნდაც იყოს ეს პატრიარქი, მე რა ხო დამნაშავია ამ შემთხვევაში? ანუ არასწორად მე პირადად მაგ შეცდომებს ხო რა ჩვენ დავუშვით და რა ჩვენმა პატრიარქმა 30 წლის უკან ჩვენ თავზე დაგვაწყდა, პატრიარქიც იყო ამის მოწილე და პატრიარქიც თა დღესაც დაო ისეთი ასაკის არის, სახალხოთაც მოიხატა ბოდიში თავისი ცოდვების და შეიძლება თვითონაც დარდობს მაგას ყველა. მე ხო არ ვიცი მის გულში რა ტრიალებს, მთელი საქართველოს ბედი მის კისერზე არის ჩამოკიდებული. ეხლა და მე პირადად დაო ეხლა რო დავიწყო თვითონ ვინ ვარ მე? თორე არც მე არ მომწონს ეს ყველაფერი, რაც ჩვენ საქართველოში ხდება და საპატრიარქოს დიდი მოწილია ამ უღმერთობის, მაგრამ ასე სათქმელად ეხლა თვითონ პატრიარქს რაღაცნაირად ნუ მეშინია, მერიდება პატრიარქს, ეს ცუდის ხმა კი არა, ეს ყველაფერი არც მე არ მომწონს, მაგრამ ახლა მეტი რა ვთქვა, არ მომწონს და დიდხანს მინდა რო იცოცხლოს, ამას კი დღესაც ვფიქრობ დაო და ისიც არის, აი მიზანი მითხარი დიდხანს რო იცოცხლოს, რას ნიშნავს ეს? არ ვიცი დაო ასე ყველა ადამიანის სურვილი არ არის შენი მოყვასი, შენი მასწავლებელი დიდხანს რო იყვეს კარგია თუ ცუდი? არ ვიცი დაო, ჭეშმარიტი ქრისტიანის ცხოვრება არის ის, რომ სურვილი ჰქონდეს ღმერთთან შეხვედრის, რამდენი ხანი იცოცხლებს, ეგ არ არის ჭეშმარიტი ქრისტიანის. რა თქმა უნდა,
მართალია, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ ლოცვებში ხო ამბობთ, დიდხანს იყვეს, კარგად იყვეს. მიხვდი რას ვამბობ დაო. მე მაგალითად კარგად იყოს, კი, მაგრამ კარგად იყოს, კარგად იყოს და დიდხანს იყოს. თუ არ არის კარგად, მაშინ დიდხანს ყოფნა უფრო მისი განსაცდელია, ვიდრე კარგად ყოფნის. დაო, მაგასაც ღმერთი მოაწყობს ყველაფერს. მე უბრალოდ ისე ვარ, რომ მე ლოცვებს კითხულობ და ჩემ ლოცვებში მე პატრიარქსაც ვირსენიებ, ასე ჯანმრთელობის ჯან როგორც არის მოხსენებული და მეტი რა ვთქვა და ყველაფერი უმსგავსობაში მონაწილე ვართ ჩვენ ყველა ადამიანების. შენ შეიძლება ახალგაზრდა ხარ, მაგრამ მე მაგ დროს ვიყავი, მახსოვს 20 თუ 19 წლის ბიჭი ვიყავი და მეც მიხარო და ეს დასავლეთი რომ მოდიოდა ჩვენ და ჩვენსკენ გამიგე და არ ვიცოდი რამ ხელა უბედურებაში ჩავყავი თავი, მაგრამ მეც მიხარო და ეს ყველაფერი არ მესმოდი. არის 20 წლის, ის უკვე 84 წელს არის, თუ რამდენი წელს არის და დღეა რომ საქართველოში შემოდის უზნეობა და უსამართლობა და თვითონ კანონიც უზნეობა. 2014 წელს ბიზნესმენებს შემოიშ რომ მოინდომა ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, პატრიარქი გამოვიდა სახალხო და ნუ დააკანონებთ უკანონობასო თქვა ეს უძლურებაში იყო მაშინ, მაგრამ მაინც თქვა შეიძლება გვიან მიხვდა, შეიძლება გვიან ამოიღო ხმა, მაგრამ თქვა მაგან ეს, მაგრამ აღარავინ აღარ მოუსვინა პატრიარქს უკვე და მაინც დააკანონეს უკანონობა და მის მერე მივდივართ და მივდივართ იუვენალური კანონი მამის სახელი პირადობიდან ხო ამოგვიღენ რამდენი ხანი არ და გვათახსირებენ და გვათახსირებენ ბოდიში ამ სიტყვაზე, მაგრამ პატრიარქმა თქვა არ დააკანონეს. მე ვფიქრობ პირიქით არის, როდესაც ეკლესია გაიხ ეკლესიაში სამღვდელოება გაიხრწნება, რაზეც უკვე ნამხელია ძალიან ბევრი ადამიანისგან სამღვდელოება, ხომ? ეხლა თქვენ პირადად არ ვიცი როგორი ცხოვრებით ცხოვრობთ, მაგრამ ძალიან ბევრი ნამხელია უკვე და მეც ბევრ შეცდომაში დავიჭირე ეგნი პირადად ჩემი გამოცდილებიდან. მაშინ ვფიქრობ, რომ ეს რა თქმა უნდა აისახება ერზე. რაც ბერში ხდება, ის ხდება მერე ერზე. და თუ კი ერის мама არის ცოდვაში, მაშინ ერიც ცოდვაშია. დაო, ცოდვაში არა ვართ, იმიტომ ვართ ალბათ ამისანადღეში შენ გეხუტუნე ვერ უყურე. იმიტომ ვართ ალბათ ამისანადღეში ღმერთმა გვაპატიოს. გამიგე, იმიტომ ვართ ალბათ ამისანადღეში და რაღაცნაირად ვილოსოთ, რომ ღმერთმა იქნება. მე კაცებს მოუწოდებ ისევ მარხვისკენ, დაო, ჩვენ უფლის ხატება ვართ. ჩვენ არ გვაქვს უფლება წვერგაპარცული სიარული როგორც ქართველსა მართმადიდებელს, ამის უფლებაც არო ერთი თვის ღერის მოცილების უფლებაც არ აქვს არც გვდელს და არც ერისკას, მაგრამ იმდონეზე ვართ დაცემულები, დაო, ხო? ამას უკვე ყურადღებას აღარ ვაქცევ. ქალი გააჩინა ღმერთმა შიშველის სახით და კაცი გააჩინა როგორიც ვარ ჩვენ ხატება უფლისა, მაგრამ ყოველ დღე სარკესან მივდივართ და ჩვენ სიწმინდეს ვიცილებთ. კაი, ესეც დიდი ცოდვა. ასეთი ცოდვა ბევრი გვაქვს ჩვენ კაცებს. ჩვენი ბრალია ყველა ასეთი მდგომარეობა, როდესაც თქვენ გულმა გაგძნობინათ ციხეში, ხომ? და დაგაწერინათ წყევლა, აი ესეთი წყევლა არის ზუსტად პატრიარქზე გამოთქული ჩემი გულის მიერ. ეხლა როგორც გინდათ ისე გაიგეთ, იმიტომ რომ მე დავინახე, რომ პატრიარქი თავის ერს წირავს თავისი ბნებების გამო. ამიტომ ასევე ჩემი გულიდან წამოვიდა ის წყევლა, რომელიც გამოითქვა მის კარზე, რომელიც ისი დაო, მოდი წყევლა სიტყვას თუ ვიხმარ, წუხილი ვთქვა, დაო, მე წუხილი დავარ, კი ამას. კარგი, წუხილი, აი წუხილი გამოითქვა ჩემი გულიდან იმისა, რომ პატრიარქი ძალიან დიდ ცოდვაში არის თვითონ და ერიც დიდ ცოდვაში შეყავს და ეს უნდა დასრულდეს. სულ ერთია ახლა მისი გარდაცვალების შემდეგ, თუ მისი გარდაცვალება პრინციპში უკვე მას ის უძლურია და არაფერი მას ძალა აღარ აქვს, ამიტომ თვითონვე უნდა დათმოს და როდესაც მიხვდა რომ აღარ შეუძლია და ერს ვეღარ მართავს და თავის სამწყლოს ვეღარ მართავს, უნდა მისცეს თავისი ძალაუფლება იმ ადამიანს, ვინც ახალგაზრდაა და მართვა შეუძლია. შიოლაშვილს არა, შიოლაშვილი რომელი დაზრდი არ არის რამის. დაო, შენ გონია ყავს მასეთი? ბატონო? დაო, შენ გონია ყავს მასეთი? შიო, ჩემი აზრით, შიო, ჩემი აზრით მწვალებელია. შიო, პირბადე ეკეთა, დაო. ღვთისახე დაგმობილია, შიო, გახსო, შენ შეიძლება არ გახსოს, მაგრამ პირბადე ეკეთა და დღესაც საწყალ პატრიარქის ირგვლივ პირბადიანი ადამიანები არიან. და შიოსაც ეკეთა თავის დროზე პირბად. მე შიო არ მინდა.
პატრიარქად და ღმერთს არ მოიყვანოს მაგი პატრიარქა. პირვად ეკეთა დაო მაგას, მაგი აყვა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას და მათი მსხვერპლი გახდა და მაგის პატრიარქობა მე ნამდვილად არ მითა დაო. პირვად ეკეთა დაო, ღმერთმა ტუსიკი ჩაგვასვა, ჩვენ რო შევსოდეთ, სამარცხვინო დაგვაფარია ფოთლებით და მაგერმა სახეზე აიკრნე ეს დაო. დაბიგდიაბა როგორ არ აღავ საქართველოს ახალი საპატრიარქო, პატრიარქი, ახალი პატრიარქი, რამდენი ზგინა, იმდენი წმინდა ბერი ყავს, მაგრამ რატომ ეს დაუსამამინ? ეგეთ რატომ წმინდა ბერებს განკვეთენ როგორც მწვალებლებს? აი მაგალითად თუნდაც რა სიტყვით სკიბ მიტროპოლ წამალაიძეზე. სამლაიძეზე რა ვთქვა დაო, აბა მაგი ეხლა მაგან თავისი, მაგი ეხლა სხვა ეკლესიას ეკუთვნის დაო. რომელი? ხოდა მე ახლა უცხოეთში არის რაღაც ეკლესიაში დაო, უცხო საბერძნეთის თუ რომელიღაცა ეკლესიას ეკუთვნის. ხო თქვა მაგან 2 საათიანი ვიდეო, 2 საათიანი ვიდეო არ დაგვა ყველაფერი თქვა მაგან თავისი სასქველი, ხო? ო რა ვთქვა მეტი მე? აა და ანუ მაგან თავისი სათქმელი თქვა ამხილა ის რაც სამხელი იყო. და კიდევ არის სხვაც, მაგალითად აი ახლა არ მინდა რომ ისე ცუდად გამომივიდეს ხალხთან. მოდი ჩვენ ნუ დავიწყეთ ვარაუდით ლაპარაკს. ბევრი არიან რომელიც საქმეები ჩვენ რას ფიქრობთ, წმინდა ბერს რო უწოდებენ ნარიმან მაქარაშვილს, ხო? ამ პიროვნებაზე რას ფიქრობს საპატრიარქო? საპატრიარქო რავი დაო, რას ფიქრობს? არ ვიცი დაო, რას ფიქრობს? არ ვიცი დაო, რა გიცხრაბა? არ ვიცი რას ფიქრობს? რადგან რას ფიქრობთ, როდესაც ბერი 17 წელი მდგომარეობაშია ამასთან დაკავშირებით? არის მდგომარეობაში და არის ბერი, მეტი რა ვიფიქრო, აბა დიდხანს სიცოცხლე და ჯანმრთელობა მისცეს, თუმცა მეტი ვერაფერს ვიფიქრობ და мама გაბრიელის მორჩილებაში იყო და ეხმარებოდა. ეს ვიცი ერთი მაღაზია და დანარჩენი ახლა ერთხელ ნამყოფი ვარ. ნანახი არ ყავს პირადად, მაგასთან ვარ თბილისში ნამყოფი, ერთხელ ვახტი მძლებს და მეტი დაო ბერია და მდგომარეობაშია, მე რა გააძლიეროს უფალმა, მეტი ვერაფერს ვერ ფიქრობ. რატომ გეუბნებით, იცით? განკვეთილი ხომ არის ეს საპატრიარქოდან? დია მისი მხრიდან მოხდა ეს განკვეთა? მისი მხრიდან თუ საპატრიარქოს წევრების მხრიდან? დაო, ხო იცი, მე მაგი დიდი ხნის ამბავი არის და რას არ ამბობენ ზოგი, რა ვიცი დაო, წვრივანები სვამდაო თუ რაღაცები, არ ვიცი დაო, მაგდენი მე შენგეხუტუნი ღმერთმა შიდოვა მიცეს, პიროვნებაზე არ მინდა ლაპარაკი, რავი დაო, არ ვიცი ბევრი და მე მაგას მქონდა საუბარი, არის თუ არა პატრიარქის შემცვლელი ვინმე ადამიანი, რომელიც იქნება ღვთისნიერი. მართალი გიქნათ ილია მეორე ღვთისნიერი არასდროს არ ყოფილა, მაგრამ მაინც ავიდა აკურსის პატრიარქად და ის ღმერთმა დაუშვა მაგის დაო, ღმერთი დაშვებით მოხდა მაგის შენგეხუტუნე და ამიტომ ცოტა მერიდება რაღაც მეშინია კიდევაც ამხელა ერის ადამიანზე რაღაცა ცუდი თქვა, ცუდი როგორ არა ბერი ყველაფერი ღმერთის დაშვებით ხდება რა თქმა უნდა, ამაში ვერ შეგეცინააღმდეგებით და ამიტომაც ის ყველაფერი უსამართლობაც ღმერთის დაშვებით ხდება, ყველაფერი ღმერთის დაშვებით და ჩვენ სიყვარულით ლაპარაკობთ მერე მაგრამ ბედნიერად ვიცხოვროთ დაო, ჩვენ ხო ამხელთ ამას, ჩვენ გაგონილ სიტყვას ვიღასა მოისმენს, აგერ ეს ადამიანებას ეს ასე არასწორი ვამხილეთ, ჩვენი მადლი ხო გავაკეთეთ დღეს, ჩვენ თქვით რა ჩვენი გული სუხილი იყო და დანარჩენი მივანდოთ უფარს, მიხვდი დაო, თორე მეც კი მინდა მე შვილების სადარდებელი გამიხდა, აგერ ნაკოლგებს იკეთებენ ბავშვები და სადარდებელი გამიხდა შვილები დაო და რა უკნა მინდა ღმერთმა რომ ყველაფერი შეცვალოს ჩვენ ქვეყანაში და იმიტომ ყოფილი ყაჩაღი და აბრაკი ვარ და მესამე წელი ასე მორჩილებაში ვარ და ლოცვებში ვარ და მადლობა უფარს, мама უმყავ და ახალი გარდასვლილი მყავს და ვარ ასე მორჩილებაში და ლოცვებს კითხულობ დიდება, უბა ქუთაისში ვცხოვრობ და მომყავს ეს ჩემი, მიმყავს ჩემი კასური ცხოვრება და დანარჩენი მერტი ყველაფერს მოაწყობს, რავი რა გიცხრაბა? თქვენ მორჩილი ხართ ჯერ ხო? მორჩილი ვარ, დიდება უფარს, დიახ ხო. იმედია მორჩილებიდან გადახვალთ ერის ცხოვრებაში. და
ხო, სიმართლე გითხრა, ნამდვილად მასე მინდა, სოლის შეიძლება მოვიყვანო კიდე, იმიტომ რომ მე ღდლობაში ღდლობის თავი არ მაქვს ნამდვილად. ძალიან დიდი, იგივე და ძალიან დიდი უღელია ბეჭებზე და დღეს ჩვენ ეკლესიაში ბევრმა ეს უღელი ძალიან აიმსუბუქა და ძალიან გულიმწყდება ამაზე და ეს ძალიან დიდი უღელი არის ღდლობა. და არ ვიცი რატო ასე იოლად, რატო უყურებენ თეთრი საროჩკებიც აცვიათ რომის პაპისტებს, წვალებლებს და ემსგავსენ ჩვენი უძლები. ადრე ჩემ ბავშვობაში, ჩემ ახალგაზრდობაში თეთრი ფერი საროჩკები წვალებლებს აცვია კათოლიკეებს და წვერსაც ვიპარცავ. დღეს ჩვენი უძლები და თეთრებში, თეთრ საროჩკებში დასადიან და ძალიან ძალიან წახვდით. და ეს ძალიან დიდი ცოდვაა. ხატება როცა ხარ ადამიანი, ხატება უფლისა, როგორც გვასწავლა ჩვენ უფალმა ასეთი იყავიო და როგორც დაგვიმოქცა ფუძეს მგდელი და მამაო მგდელი უფროსურად უნდა იყოს ასეთი უნდა ვიყოს და ჩვენ დღეს საპარიკმა ქერქეროებში და ზავდივართა ჩვენ სიწმინდეებს ვიღაცების ხელში ვაგდებთ. მომიტევით, მაგრამ აი მაგ მსგავსობაზე ჩამოვარდა საკითხი და ერთი მინდა კითხოთ, რომ იესო ქრისტეს ეცო არამე ესეთი ამგვარი ტანსაცმელი, როგორც დღეს აცვიათ მღვდლებს? არა, დავ ეს მანამდე არ მოხდა ბიბლიაში ლევიტელების რო ჩააცვა იმა უფალმა რო გამოესხადა და მეორე კანონი თუ ვტარა ზაკონი მაშინ წინათ მოხდა ეს და როცა ღმერთმა თქვა ასე ჩაისვას მღვდელმა ასე ემსახურა. მაგრამ იესო ქრისტემ ხო შეცვალა მერე ეს ძველია? არ შეცვალა, არა, შემოიტანა ახალი ცოდნა. და იესო ქრისტეს ხო უნდა ვბაძავდეთ ჩვენი წესით? ჩვენს სიყვარული შემოიტანა, თორე კაბაზე არაფერი არ უთქვა. სიყვარული შემოიტანა, ბუნებაში ხდებოდნენ ერთმანეთს, იქ ქადაგებდა ერთმანეთს, ესაუბრებოდნენ, იქ არ იყო საუბარი ტიტულებზე, ამასეს ეწოდება, იმასეს ეწოდება, ისინი იყვნენ და-ძმები. ასეთი ცხოვრება მე ვერ დავინახე მართლმადიდებლურ, კათოლიკურ, ევანგელისტურ თუ სხვადასხვა იმეებში ვერ დავინახე. ანუ ჭეშმარიტი ქრისტიანი, ჭეშმარიტად ქრისტიანული ცხოვრება ნამდვილად ძნელია, რომ დაინახოს ადამიანმა დღევანდელ მართლმადიდებლურ ცხოვრება. ქრისტეს არც ჯვრები ეკიდა, არც ქუდები ეხურა, არც თავისი გამოსაცვლელი უკულები ეკიდა თუ რაც არის და ასე შემდეგ, ხო? და ვფიქრობ, რომ როდესაც ქრისტე ესაუბრება რაბებს, სწორედ იმას ასწავლის, რომ იყვნენ ისინი ღვთისმიერნი. და სამწუხაროდ ჩვენს მღვდლებში უფრო დაინახება ესეთი სიტუაცია, რომ მათ მიბაძეს კაიაფას, მათ მიბაძეს სადუკევლებს, მათ მიბაძეს ანას და არა ქრისტეს. აი ეს დაინახე, ეს ჩანს, თვალსაჩინო ხდება. თვალსაჩინო ხდება, დაო და მეცხედავ მაგას და ჩვენ აგერ მამაო ჩემი ცოცხალი იყო ხო და კარგა ხნის უკან მოდის ერთი ადამიანი ჩვენთან, ნუ ჩვენ ქალაქში ხშირად გავდიოდით, ჩემ მამაოსთან დასალოსად მოდიოდნენ ხო და გამოგვიყო ერთმა ადამიანმა იცი, მამაო, მამაოსთან მივედიო ხო და ხუთი ნათლული მყავდა, მონათლა მინდოდაო და 50-50 ლარი მოგთხოვაო და მე უთხარიო 50-50 ლარი არა მაქვს, 30-30 ლარს მოგცემოდა. რა მითხრაო, იცი мама ომო, კარგი ჯანდაბას. სამოგი გენი ადამო. ასე ვარ დაცემული. მე ვისურვებდი, რომ ქრისტესთვის მიგვებაძა ყოველას მღვდლიანად, ანუ ეპისკოპოსებიან, მღვდლიანად, ერისკოცებიანად და დაწმებულ დამთავრებული. ამინ, დავ, ამინ. ამი სხვა გზა აღარ, სხვა გზა არ დაგვიტოვებს უფალი. მე თუ ყაჩაღი მუხლი მოვიდრიკე და მუხლებზე ვსგავარ, ეხლა ყოველას მოდრიკავს უფალი. ყოველას გაახსენდება თავისი შვილები და მომავალი, რომ ათიმსნება დასასვლელი გვაქვს ჩვენ. ეს აუცილებლად მოხდება. მე ასე მწამს, ასე მგონია და ერთი დღე ვცხოვრობ ბეღურასავით. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. დანარჩენსაც ყველაფრის. ღმერთმა გისმინოთ და ღმერთმა გვისმინოს და ქრისტე იყოს ჩვენთან. ამინ, დავ, ამინ. დამხრებული იყოს ჩვენში. ამინ. დავ, ამინ.
მშვიდობებით ახლა და მადლობა რომ დამიკავშირდით და მადლობა ოპა წარმატებებს გისურვებ ვაჟკაცი გოგო ხარ ძალიან მოწო შენი პირდაპირობა და ჯიგარი ხარ და ნუ მოგერიდება რაც შენ მოგდის ფიქრები თავში გულში ხო ადამიანებს რო ელაპარაკები პირდაპირ მასე მაგ კარგი გოგო ხარ ღმერთმა გაგაძლიერებს დროებით და კარგად ვსვამდებოდეთ ყველანი მადლობა უფას კარგად იყავით და დროებით დროებით სხვა დროსაც შეგიძლიათ რომ ჩაგვერთოთ ამინ დავ ამინ დავ ამინ ამინ დავ ამინ დავ ასევე თქვენც მადლობა კარგად კარგად ვსვამდებოდეთ